იმის დედავაძია ჩქუნდა საგამოდო და ისე იმეზე ვერ ჩავდიოდა საწალის მოხუჭებული პავლე მოდიოდა პავლე მაშობოდა შეშას ჩხთა არა შეშას ნახე შეშას კი აი მე ჩქუნდა რა ფერი მაშინ ფორში ჩაკეთება მე ზიზღება რა ზე აქვე გავაკი კანსაქტონ გამომიტანო ისე მოდი მოდი რა ზე და ის რაღაცა ქვია თოვლი მაშინოდა მაგიდა ყვა შეიძლება რომ გადმასნა გადმოიღო თოვლი ვერ გადმეიღო თოვლი დაიღო ამიტომ არა ქრისტე თავის ჩამოდის ხო კიბეებზე ვერ ჩავდიოდი დაბლა თოვლი იყო იხედა ახლა განახეთ ეს მე ეს არის როგორც ქრო გადავიდე სულად ქრო უკვე ქრო დაძინა თოვლი ხო მერე ახლა თოვლი ზე მასალი იმასე შეხედე რაღაცა ქვია ბალკონზე ში ბალკონზე თოვლი იყო კი გაზო გზაზე რომ მივიდიოდი მე ნიშნავდა თოვლი იყო ხოლმე აქედა აკრა იქნებოდა წარმომიდგენია